უბრუნდები ძალიან საინტერესო თემას, ესე იგი, რა სიტყვის ხალხი. ეს არის ფრაზა, რომელიც სამწუხაროდ ყველას მოგვისმენია ალბათ ცხოვრებაში. საზოგადოების დიდი ნაწილი საკუთარ ცხოვრებას მისი გარშემოყოფების შეხედულებების მიხედვით წარმართავს. ძალიან ხშირად საზოგადოების აზრი ადამიანებს აიძულებთ იცხოვროთ ისე, როგორც მათ ეს შეიძლება საერთოდ არ სურდეთ. რამდენად დიდია საზოგადოების აზრის გავლენა ჩვენ ცხოვრებაზე, გვანცა ბარაბაძე, ფსიქოლოგი გვერდდება ეთერში და ამ მეტად მნიშვნელოვან თემაზე მოგვიწევს საუბარი. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის მოგესალმებით. მოკლედ, ძალიან ისეთი ხშირად მოსმენადი ფრაზაა. მეც ყოფილვარ ამის მსხვერპლი ალბათ ისევ როგორც თითოეული ჩვენგანი. რატო ვაქცევთ საერთოდ ყურადღებას საზოგადოების აზრს და რატო ვარნიჭებთ დიდ უპირატესობას და რაღაცა ამის მიხედვით რატო წარმართავთ მე ჩვენ ცხოვრებას? შენ უკვე პრობლემად დასახე და მე ჯერ მინდა გავარკვიო, აი, კარგია თუ ცუდი რომ აქცევთ საზოგადოების აზრს, ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. იმიტომ რომ მე ცოტა ისე ვარ, გზაგასაყარზე ვარ, არც ვიცი კარგია თუ ცუდი, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ძალიან საზოგადოების აზრი, თუმცა ისიც მინდა რომ შევინარჩუნო ჩემი სურვილები და ჩემი სურვილების მიხედვით მიმოქმედო, თუმცა საზოგადოებას მაინც მოეწონოს ეს. აი, მე ვარ დამოკიდებული ამაზე. რა კარგად თქვი, ანუ რეალურად ზუსტად ეს არის, რომ რაღაცა სახელი რო დავარქვათ, ზოგადად ნებისმიერ ქცევა, რასაც ვაკეთებთ, გარკვეული დადებითი განზრახვაც აქვს ამას. ანუ რაღაცის მიღების საშუალება არის ჩემი ეს ქცევა, რისი მიღებაც სხვა გზით უბრალოდ ჯერ შეიძლება არ ვიცოდე. საზოგადოებრივი აზრიც, ანუ რას იფიქრებენ სხვები ჩემზე არის ალბათ ხშირად ვსვავთ ხოლმე, ერთხელ მაინც დაგვისვამს, ვიღაცაზე უფრო მეტად ახდენს გავლენას, ვიღაცაზე ნაკლებად. და საერთო რატო არის და რატო გვახასიათებს ეს ადამიანებს? ზოგადად, რომ აი მარტივად რო ვთქვათ, ძალიან არის ჩვენი გადარჩენის მექანიზმი. აი უძველესი დროიდან ჯერ კიდე ერთად რო ცხოვრობდით ტომებად, ჯგუფებად, ამ ჯგუფისგან ცალკე ყოფნა ნიშნავდა, რომ ფიზიკურად ვერ გადარჩებოდნენ. ჯგუფი თუ არ ყოფდა, გაგრიყავდა, ეს ნიშნავდა იმას, რომ სახლი არ ქონდა, ცხოველებისგან ვერ დაგიცავდნენ, საკვები არ ქონდა, ამიტომ შინაგანად ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ჯგუფს მივეღეთ, ანუ მათი აზრი ჩვენზე გავლენას ახდენდა. შესაბამისად, კი, ეს არაცნობია, რომ პროგრამა ისევ გვაქვს, ხო? ეხლა შეიძლება ფიზიკურად საფრთხე არ გემუქრებოდეს, თუ შენი სამეზობლო არ მიგიღებს პირობითად და არ მოწონხ ხარამით, არ დაიღუპები, მაგრამ ეს ემოციური საფრთხე მაინც დარჩა. ამიტომ არის რომ სულ ვცდილობ სახლი ისე გამოიყურებოდეს გარედან ან შიგნით და რაღაც ცუდი არ იფიქრო, რაღაცა ისეთი არ გავაკეთო, სწორი პასუხები გავცე, მივესალმო და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა წესებში ჩავჯდე. თიკად თავაზობს თავის ჩარჩოს, რომელშიც უნდა იტრიალო, ხო? რაღაცა კი, მეორე ალბათ მართლა მეზობლები არიან, ვისი მეგობრები, ოჯახის წევრები. ხო, უახლოესი გარემოცვა ალბათ ვის აზრსაც ყველაზე მეტ გავლენას ახდენს ხოლმე. თუმცა, ანუ ერთის მხრივ ახლა ეს გადარჩენის მექანიზმი ვთქვით, მაგრამ ასევე არის აი ჩვენი განვითარების პერიოდში, ადრეულ ასაკში გვინდა თუ არ გვინდა გარემო ძალიან დიდ გავლენას ახდენს და ძალიან ხშირად ჩემი შეხედულება საკუთარ თავზე ფორმირდება იმის მიხედვით, შენ რას ფიქრობ ჩემზე. ანუ გარშემო მყოფები, მშობლები, უახლოესი ოჯახი, გარემოცვა დაახლოებით სარკის როლს ასრულებს. მე ჯერ არ ვიცი, ვინ ვარ, როცა პატარა ვარ და სარკეში ვიყურები და შენ რომ მეუბნები, როგორი ლამაზი ხარ, ჭკვიანი ხარ, ისეთი ხარ, ესე მოიქცე, ესე გააკეთე, რა ცელქია, ან როგორი კარგი გოგო ხარ, როგორი დამჯერი ხარ, ამას ყველაფერს ვიჯერებ. ეს ხვდები და მე ვცდილობ ამის შესაბამისად ვიმოქმედო და ეხლა უცებ დამჯერი გოგო რო ვიყავი ოჯახში და ამის გამო სიყვარულს ვიღებდი და გავიზარდე და უცებ არადამჯერი რაღაც მინდა გავაკეთო, ერთმანეთთან კონფლიქტში მოდის და შეიძლება ავირჩიო იმის ასარგებლოდ. ანუ სხვები რას ფიქრობენ ჩემზე, ამას თუ შევეწინააღმდეგები, საფრთხესთან ასოცირდება ესეც. ამიტომ მოკლედ კომპლექსური არის რა, ანუ საბოლოო ჯამში საფრთხეს მიქმნის თუ არ გავითვალისწინებს სხვების აზრს. თუმცა აქ ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის, რაზეც არ ვფიქრობთ ხოლმე, გარდა იმისა, რომ ეს სარგებელს მაძლევს ამ ჭირდება, ხო, ადაპტაციისთვის, საზოგადოებაში, ოჯახში ყოფნისთვის, ძალიან დიდ ფასს ვიხდი ამ დროს, როცა სხვების აზრს უფრო დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, ვიდრე საკუთარს. იმიტომ რომ რაღაც დადებით შეფასებას მივიღებ, თუ სხვების აზრს გავითვალისწინებ, მაგრამ ფასი რას ვიხდი? ფასი არის ჩემი მისწრაფებები, ჩემი სურვილები, ზოგადად ჩემი ცხოვრება და ძალიან ხშირად აი ამას ვერ ვიაზრებთ ხოლმე, როცა სხვების აზრის სასარგებლოდ გადავწონით ხოლმე
აი ჩვენ არჩევანს. თუმცა გამოხმაურება საზოგადოებიდან, როცა აკმაყოფილებ ამ ჩარჩოს თუ მათ მოთხოვნებს, იმდენად სასიამოვნოც არის, რომ ამაზე დამოკიდებულიც გახდე, ხო? რომ აი რა კაი ის არის, რომ ესე არ ვიცი, ესეთი სუფთა ყოველთვის იღებ ამ დადებით შეფასებას, რა თქმა უნდა სასიამოვნოა. ამაზე დამოკიდებულიც ხდები რაღაც თვალზე, გინდა რომ კიდევ მიიღო იგივე დაუშვათ გამოხმაურება სხვა შემთხვევაში. მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ხშირად, როცა ეს გავლენას ახდენ, შექების მსხვერპლი შეიძლება იყოს ადამიანი. აი ძალიან ხშირად რაღაცაზე რომ გაქებენ, თუნდაც სამსახურში, თუნდაც მეგობრები მისწრაფება გაქვს, რომ ის ქცევა გააკეთო, იმიტომ რომ ეს ან დიდ სარგებლოს გაძლევს, მაგრამ აქ არის ისევ ეს ეწინააღმდეგობა შენს რეალურ სულიერებთან. აი ზუსტად ეს არის, რომ სარგებელს კი მომწონს ძალიან რომ აქებ და რომ მეუბნები როგორი კარგი ვარ, მაგრამ შიგნით რაღაცა დანაკლისი არის ყოველთვის, როცა შენ აზრს უფრო დიდი მნიშვნელობა მივანიჭე ვიდრე საკუთარს. და დანაკლისი რა შეიძლება იყოს, თუნდაც საკუთარი თავის მიღება, აღიარება, დაფასება, ანუ საკუთარ თავს არ ვაღიარებ, არ ვაფასებ, ამიტომ ჭირდება შენგან ეს დაფასება. ეგ არ ნიშნავს, რომ როცა საკუთარ თავს აღიარებ, სხვების აზრს საერთოდ მნიშვნელობა აღარ აქვს, მაინც გსიამოვნებს, მაგრამ ეს აღარ არის გადამწყვეტი შენთვის, აი ეს ცვლილება ხდება. გადამწყვეტი არის მე რას ვგრძნობ, მე რას ვფიქრობ, იმიტომ რომ შეიძლება ყველა გეუბნებოდეს, რომ ეხლა იდეალურ ადგილას ხარ, არაფერი არ გაქვს გასაკეთებელი. ძალიან კარგი ოჯახი გაქვს, ძალიან კარგი საქმე გაქვს. მოდი არ გინდა არაფრის ახლის გაკეთება, მაგრამ შინაგანად იმპულს გრძნობ, რომ რაღაცა იდეა გაქვს, რომელიც რეალიზაციაც გინდა, რომელსაც მაინც და მაინც მხარს არ უჭერენ. ანუ უფრო მეტად ყურადღებაში და ფოკუსში მოგაქვს შენი საკუთარი სურვილები და მისწრაფები და ამის ძალას გაძლევს. ესე იგი, ყველაზე ხშირად, როგორც გუშინ საუბრობდით, ჩვენ ეს დამოკიდებულება საზოგადოების აზრზე უჩნდებათ ხოლმე ალბათ უფრო მოზარდებს, იმიტომ რომ ხშირია სურვილი, რომ თქვა გარკვეულ სამეგობრო წრეში მოსახვედრად ვთქვით, რომ მათ წესებს მოირგო. იმის მიუხედავად ეს ჩდება თუ არა შენ თქვა ნორმებში. რა პრობლემებამდე შეიძლება მიიყვანოს მოზარდი, როცა თქვა აი ამ ხერხით თუნდაც მიაღწიოს მიზანს და მოხდეს იქ სადაც უნდა. რომ ძალიან რთულია ასე ითამაშო მთელი ცხოვრება. ან თუ აგრძელებ ეს თამაშს, მეჭვება რომ რაიმე ესეთი უარყოფითი შედეგები საბოლოო ჯამში ამას სადღაც არ მოიტანოს. რაღაც ასაკში ნორმა არის, რომ ერგებოდე გარემოს, ოჯახს ერგებოდე, მერე შენს მეგობრებს და ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ეს ფაზა გავიაროთ და ამ ფაზის გავლაში გვეხმარება საკუთარი თავის ვინ ვარ და რას ვაფასებ ამის აღმოჩენა. და იდეალურ შემთხვევაში ყველაზე კარგია გარემო მაგაში დამეხმაროს ხოლმე, მაგრამ ხშირად რა ხდება? ის სკოლაში რო წავიდა ბავშვი უკვე იწყებს შედარებას სხვებთან. და შედარებას აკეთებს ნებისმიერ რაღაცაში, ხო? იქ სწავლაში, ურთიერთობაში, ვის რა კარგად გამოსდის და როდესაც გარემოც უმატებს აი ამ შედარებას, მერე მოდის შინაგანი დანაკლისი, რომ მეუბნებიან, რომ ნახე, ის რა კარგად აკეთებს და შე რა დაგემართა. ან როცა არის მიღებული, რომ პირობითად რაღაცა კონკრეტული აქტივობა უნდა გააკეთო, კარგი არის თუ დადებითი არის წახალისებული, ხო? აი მაგალითად, კარგი სწავლა თუ არის წახალისებული და ესეთ გარემოში ვარ, მეც მინდება სურვილი, რომ ვისწავლო, მაგრამ არიან ესეთი ჯგუფებიც, ხო, რომ პირიქით რომ სწავლობ, დასაცინი შეიძლება იყოს ეს. შესაბამისად, მეც ხარს უჭერ იმას, რომ მოდი მეც არ ვისწავლი, რომ აი ამ ჯგუფმა მიმიღოს. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ფაზა გასავლელი არის, ანუ გავლენის ქვეშ მაინც მოიქცევა ადამიანი, მაგრამ პრობლემა ხდება მაშინ, თუ ზრდასრულობაშიც გავლენაში ვარ დარჩენილი სხვების აზრზე. ხო და აი ამ პერიოდშიც, ეხლა მშობლებისთვისაც ეგ არის ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა, რომ სწორი შესაბამისი გარემო შეუქმნას, რომ ღირებულებითი სისტემა სწორად ჩამოუყალიბდეს, მაგალითად, იმ მომენტში თუ ჩემს მეგობრებს გარშემოყოფებს აქვთ ჯანსაღი ღირებულებები, რაც ნიშნავს, რომ მაგალითად ვისწავლო, განვითარდე, ჯანმრთელობაზე ვიზრუნო, ვივარჯიშო, ჩემთვისაც ეს ფასეულობათა სისტემაში გადმოვა, მაგრამ თუ მეორეს მხრივ არის საპირისპირო ფასეულობები წახალისებული მეგობრებთან, მეც იგივე ცდუნება მაქვს, რომ იგივე ფასეულობათა სისტემა მივიღო. მოკლედ მთელი პროცესი არის, რომ ამ გზას ეს გზა გავიარო იმის ხარჯზე, რომ დავიწყო კითხვების დასვა, მე ვინ ვარ და რა მინდა. აი ამ ყველაფერს რო არ ვაქცევდე ყურადღებას, რა მომინდებოდა, რა მესიამოვნებოდა, რას გავაკეთებდი, რას ვაფასებ ზოგადად ცხოვრებაში და ეს ღირებულებითი სისტემა ისეთი რაღაც არის, ბავშვობიდან მოყოლებული სულ ვითარდება და რომელს აუწევ. მოკლედ შენ შინაგან კომპასს, შინაგან ხმას თუ სხვები რას იფიქრებენ, აი ეს არჩევანი გო გასაკეთებელი. უბრალოდ აქ არის ერთი მაგრამ შინაგან ხმას რო აუწიო, გარემოს მერე აღარ მოწონხარ.
ზუსტად. ხო და აქ დიდი სიმამაცე გჭირდება. დიდი სიმამაცე გჭირდება, რომ დაუპირისპირდე, ანუ შენი ხმა აირჩიო და დაუპირისპირდე გარემოს. იმიტომ რომ ხო, თუმცა ყოველთვის იქნები რაღაც გვერდზე, ხო? სანამ ალბათ აქ ისეთ წარმატებას არ მიაღწევ, რომ ისევ ამ საზოგადოებამ მერე ტაში დაუკრას იმ შენ სიმამაცეს, რომელიც თავიდან დავუშვათ მიუღებელი შეიძლება იყო ვიღაცისთვის. ხო, აი, გამარჯვება ალბათ ეს არის. თუმცა აი შეფასების კუთხით, აი რაღაცას რო აკეთებ და შენ ასე გჯერა, მაგრამ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს საზოგადოებაში დანერგილ რაღაცებს და აი ეს სწორად აკეთებ თუ არა ამას, უფრო სწორად როგორ ვთქვა, შეფასების ნაწილი საზოგადოების მეგობრების რაღაც ხო ასევე მნიშვნელოვანია, რომ შენ მართლა ძალიან უტოპიურ რაღაც იდეას ხომ არ ახორციელებ, რომელიც მართლა საბოლოო ჯამში შეიძლება იყოს ან წამგებიანი ფიასკო, დიდი სტრესის მომცემი, ხო არ ვიცი რაღაცა. თუნდაც საზოგადოების რისხვის მომტანი, ხო? აი ეს შეფასებაც ხო მნიშვნელოვანია, რომ გაითვალისწინო, ხო? აი თლაც ზუსტად სასწაულები რო არ მოახდინო. აი ამ კუთხით. ასაც უბრალოდ ფანტაზია მომანიჭებს ის რო არ ვაკეთებ. ამ კუთხით როცა ვითვალისწინებ საზოგადოებრივ აზრს, ეს უფრო ეკოლოგიურია, ხო? ანუ ზრუნავ ერთის მხრივ რო არ დაგაზიანო ჩემი თავისუფლება ვიცი და ჩემ სისტემას პატივს ვცემ ჩემს ღირებულებებს, მაგრამ ასევე ვიცი, რომ შენი არ უნდა დავაზიანო და ასე დროს ალბათ საზოგადოებაში უფრო ვიწრო წრე იგულისხმება და არა ვთქვათ პირობითად აი სამეზობლო და ესე Facebook-ის სოციალურ მეგობრები, არა. შინ ისეთ ახლო მეგობრებს რომ აუსმინო და ოჯახის წევრებს, ხო, მეგონი აუცილებელიც არის. თუმცა ოჯახშიც არის ხოლმე რაღაცა სტანდარტები და ენერგია, რომელიც გადახვევის გამო შეიძლება ადამიანი საკმაოდ დიდ დისკომფორტში იყოს, თუმცა ის ხმა ისევ კარნახობდეს რომ აკეთოს ეს. აი, ეს ბალანსი რამდენად შესაძლებელია და სად მიგვიყვანს, ან ის რაღაც წინააღმდეგობაში ყოფნა მუდმივად, ან დანებება რეალურად. რა იქნება შედეგი? ვინ არის გამარჯვებული? ერთი არჩევანი რაც უნდა გავაკეთოთ საკუთარ თავთან არის ის, რომ ყველას ვერ ვეყვარები და ვერ მოვეწონები და არა უშავს. იმიტომ რომ რაც არ უნდა გააკეთო, გამოჩნდება ვიღაც, ვინც აღნიშნავს რაღაც ცუდს ამასთან დაკავშირებით და ეს აბსოლუტურად ნორმალურია. მე თუ მოთხოვნილება მაქვს, რომ ყველას მოვწონდე და უყვარდე, შიგნით მაქვს ჩასახედი რა მაკლია, რის შევსებას ვცდილობ გარედან. სხვა შემთხვევაში მე თუ რაღაც მისწრაფება მაქვს, გულით მინდა რაღაცის გაკეთება და ვაკეთებ ამას, მე აუცილებლად გამოჩნდებიან ზუსტად ის მხარდამჭერები, თავიდან რო გეუბნებიან, რომ არაფერი არ გამოვა, ხშირად ზუსტად იმიტომ გეუბნებიან, რომ თვითონ არ აქვს ამის გამბედაობა და შენზე აკეთებს ამის პროექციას, ხო, სარკეხტები თითქოს ესეთი ადამიანებისთვის და მე შე როცა იწყებ ამის გაკეთებას, რეალიზებას, ახდენას იმ ხედვის, მე შეიძლება პირველი იმ ადამიანებმა დაგიკრან ტაში. ანუ ამის მიღება, რომ არაუშავს, ძალიან მნიშვნელოვანი არის. მეორე გათვალისწინება ეკოლოგიურობის კუთხით, ანუ ჩემა ხედვა მიზნებმა არ უნდა დააზიანოს ვიღაც სხვა, ამაზეა საუბარი და მესამე არის, რომ შეიძლება ყველაზე ახლობელ ადამიანსაც კი არ მოეწონოს და მხარი არ დაგიჭიროს, იმიტომ რომ იმას თავისი შინაგანი სისტემა და შინაგანი შიშები და სხვადასხვა გამოწვევები აქვს და არაუშავს. მოკლედ მიყევი, როცა მივუყვებით ამ ჩვენ გზას, მე გამოჩნდება ხოლმე შემდეგი ნაბიჯები, მაგრამ არ არის ადვილი, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, სიმამაცეს მოითხოვს. ყველა ეს შიში ეხლა რო არ მიმიღებენ მარტო დავრჩები, საფრთხე დამამიუქრება, ცოცხლდება, ამიტომ ჭირდება სიმამაცე რომ გადავლა, ხო არა უშავს თქვა და ჩემ გზას მივყვებ. წარმატებული ადამიანები რა გზას ირჩევენ ხოლმე, იმიტომ რომ წარმატებას აუცილებლად ჭირდება აპლოდისმენტების შეფასება, ხო? ესე იგი საზოგადოების მხარდაჭერა ჭირდება, ხო? რომ აი წარმატებული ვარ, ვიღაცამ უნდა აღიაროს, ისე არ გამოდის ადამიანი წარმატებული, ხო? მაინც სადღაც დამოკიდებული ხარ საზოგადოების აღიარებაზე, მიმღებლობაზე და მოწონებაზე, რომ გაღიარო როგორც წარმატებული და სხვა და სხვა, ხო? ხო, აი ძალიან საინტერესოა, წარმატებისთვის შეიძლება იყოს მიზანი ჩემთვის რო აღიარება მოვიპოვო და შეიძლება იყოს შედეგი ჩემი ქმედების ის აღიარება. პირველ შემთხვევაში დამოკიდებული ვარ, ანუ მე რაღაცას როცა ვაკეთებ, არ ვიცი, გადაცემა მიმყავს, მაგალითად რაღაცა საქმეს ვაკეთებ, იმიტომ რომ ტაში დამიკრან, ეს ეტყობა როგორც წესი ადამიანს და ის ისე წარმატებას ვერ აღწევს, ვინც მეორე შემთხვევაში როცა ვაკეთებ იმას, რაც მიყვარს და ტაშის ყვრა არის უბრალოდ
შედეგი ჩემი თამყოლი ამ თამყოლი ამ პროცესის. პირველი დანაკლისით არის, მეორე არის სისავსით. ამას აქვს ძალიან დიდი და დამოკიდებული არ ვარ. და ამიტომ არის რომ რაზეც დამოკიდებული არ ვარ, უფრო მეტად ვიღებთ იმ რაღაცას. მე როცა ვაკეთებ ჩემს საქმეს და არ ველოდები რომ შენ ამის გამო ტაშს დამიკრავ, უფრო მეტად ვიღებ შენს აღიარებას და როცა გავაკეთე რაღაც და შენი აღიარება მინდა ან მადლიერება ან დაფასება შეიძლება იმ დოზით როგორც წესი ვერაზროს ვერ ვიღებთ ხო იმიტომ რომ ვიღაცას მაინც არ მოეწონები და იმას უფრო მივაქცევ ყურადღებას აი იმ ერთს ვისაც არ მოეწონე იმიტომ რომ დანაკლისიდან გამოვედი ნაური არა როგორც წესი შეება რაღაცა ყოველთვის გამახსოვდება ის ერთი ცუდი 100 კარგთან ერთად ხო შეიძლება 100 კომენტარი მოგწერონ და ის ერთი ვიღაც სულს დაგიწერს და ის უფრო გამახსოვდება და მეორე შემთხვევაში არაუშავს ისიც მისაღებიანი მოკლედ ფაქტია რომ ყოველთვის მოსაწონები ვერ ვიქნებით და ამას მე მგონი თავშივე უნდა შევეგუოთ რომ ყოველთვის გამოჩნდებიან ადამიანები ვისაც შეიძლება ჩვენი ცხოვრების სტილი ჩვენი ქცევა არ მოეწონოს და ეს ძალიან ნორმალურია თუ რა თქმა უნდა რაღაც ჩარჩოებს არ ცდება ეს ყველაფერი და რაღაც ნორმებს არ ვარღვევ. თუმცა ამამე ალბათ მართლაც მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებას გამოიყო და აკეთო შენაც მოგწონს ის და ალბათ მთავარი ინდიკატორი არის რომ იმდენად თუ გინდა და გჯერა რასაც აკეთებ მე აუცილებლად ამას მოყვება საზოგადოებისგან აღიარებაც და ხო მიდგომას ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე ბევრად საინტერესოა ცხოვრება ჩემი აზრით. როცა შენ არის თვალისწინებ საზოგადოებისას? არავისას? საერთოდ? თვალისწინებ არასოდეს. მართლა? არც ყველას უსმენ, ყველას აზრს პატივცემ, მაგრამ ბოლოს მაინც ვაკეთებ იმას, რაც მე მინდა. იმის მიუხედავად, რომ 10 ჯერ შევჯახები ვარ, ისეთ წაგებულ მდგომარეობაში აღმოჩენილ ვარ, მაგრამ ჩემთვის ეს არის საინტერესო. და ალბათ შეცდომების დაშვების შიშიც დიდი ფაქტორია, ხო? იმიტომ რომ ესე მშობლებით ასე იქცევიან სახლში, რომ აი რო არ დააზღვიო შვილი, ამის გამო ისეთ ნაბიჯების გადადგმაში შედარებით აფერხებს ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა გვანცა ჩვენთან რომ იყავით. იყო ძალიან საინტერესო. დაუფიქრთით, რამდენად თუ არ ჩვენ დამოკიდებული საზოგადოების აზრზე. მე მაინც ვამბობ რომ ვარ. და ეს მომწონს. ან ჩემ შემთხვევაში მიყვარს, იმიტომ რომ რაღაცნაირი მიყვარს, ოდესაც ადამიანების აზრი თვალისწინებ და ეს მეც სიამოვნებას მარიჭებს ერთგვარს.